მოგესალმებით ძირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის გადაცემა ეპიცენტრი, მე მისი წამყვანი სტალიშვილი დაგახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე იქნება შედარებით უფრო განსხვავებული. Გავაკეთებთ აქცენტებს საქართველოს ევროინტეგრაციაზე, თუმცა აუცილებლად ვისაუბრებთ საფრანგეთში მომხდარ ტერაქტთან დაკავშირებით. Ამ თემაზე უფრო ცალ სასაუბროდ ჩვენ მოვიწვიეთ გიორგი მამულაშვილი, რომელიც არის საქართველოს ახალგაზრდული ევროატლანტიკური კოალიციის ლიდერი. მოგესალმებით გიორგი. გიორგი, მოდი პირველ რიგში დაგისვა ესეთ კითხვას, რა შეხედულებები აქვს თქვენ კოალიციას ამ ფაქტთან დაკავშირებით? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. რაც შეეხება ამ ფაქტს და საფრანგეთში განვითარებულ მოვლენებს, 13 ნოემბრის 6 ტერაქტს, რომელიც მოხდა პარიზში, ბუნებრივია, ამას უკვე გამოეხმაურა ჩვენი კოალიცია. მე კიდევ ერთხელ მინდა კოალიციის წევრი ორგანიზაციების და თითოეული წევრის სახელით კიდევ ერთხელ მამწუხარება გამოთქვა და შეშფოთება გამოთქვა იმ ფაქტების და იმ ტერაქტების გამო, რაც საფრანგეთში განვითარდა ამ ბოლოს. ბუნებრივია, ეს არის ძალიან რთული თემა ჩვენთვისაც მათ შორის და ჩვენ სოლიდარობას და მხარდაჭერას უცხადებთ ფრანგ ხალხს. ამ ეტაპზე ჩვენ ვუსურვებთ მათ გამძლეობას და ბუნებრივია გვჯერა, რომ ტერორიზმი დღეს 21 საუკუნეში ვერ შეძლებს დემოკრატიის დამარცხებას. შეიძლება მაგალითად შეიცვალონ, გაქრდნენ, შემდეგ გაჩნდნენ ისევ სხვადასხვა ტერორისტული ორგანიზაციები, მაგრამ ჩვენ მტკიცედ გვჯერა, რომ მუდამ იქნება და იარსებებს საფრანგეთის რესპუბლიკა და მათთან ერთად, რა თქმა უნდა, დემოკრატიული საქართველო და დანარჩენი დემოკრატიული სამყარო. გიორგი, ალბათ დამეთანხმები, რომ არც ერთი ფაქტი არ ხდება რაღაც გარკვეული პროვოცირების გარეშე. შენი აზრით და ალბათ კოალიციის აზრითაც რა მოახდინა პროვოცირება ამ ფაქტს? თქვენ ალბათ უკვე იცით, რომ სირიაში საკმაოდ მასშტაბური სპეცოპერაცია დაწყებული ISIS-ის, ანუ ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ. სწორედ ერთ-ერთი მიზეზი ამ ტერაქტების არის ეს მასშტაბური სპეცოპერაცია. როგორც იცით, დღესაც კი მიუხედავად იმისა, რომ მოხდა ტერაქტები საფრანგეთში, არ შეწყვეტილა ეს სპეცოპერაცია და ჩემი აზრით არც უნდა შეწყდეს. ამ წუთებში იბომბება, ასე ვთქვათ, ტერორისტების სხვადასხვა პოზიციები და ბუნებრივია ისინი სუსტდებიან და აქვს დანაკარგი. სწორედ ამან გამოიწვია, შეიძლება იყოს ეს ერთი პროვოცირებელი, ასე ვთქვათ, ფაქტი, რამაც გამოიწვია უკვე ტერაქტები საფრანგეთში სამწუხაროდ. და სწორედ ამას მოყვება არა მხოლოდ საფრანგეთი, შეიძლება ასე ვთქვათ, ბეირუთში მომხდარი ასე ვთქვათ ტერაქტიც გავიხსენოთ, რომელსაც ათეულობით ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, ხოლო საფრანგეთში უფრო მეტად გაცილებით დიდი იყო სამწუხაროდ მსხვერპლი და როგორც ასეთი საფრანგეთი, როგორც ნატოს წევრი, ასე ვთქვათ, ძლიერი დემოკრატიული სახელმწიფო, სწორედ პირველი მასზე მიიტანეს იერიში. ანუ თქვენ საწყის ეტაპად აღიქვამთ, არის თუ არა შესაძლებელი რომ გაგრძელდეს ეს? რა თქმა უნდა, ნებისმიერ დროს შესაძლებელია ეს თქვა ტერაქტთა სერია გაგრძელდეს. საფრანგეთი შეიძლება იყოს პირველი ამ შემთხვევაში, მაგრამ არც ერთი ნატოს წევრი ქვეყანა და სხვა დემოკრატიული ქვეყანა არ არის დაზღვეული ამ საფრთხისგან. ბუნებრივია, თუ ტერორისტებმა პირველ რიგში წარმატებას მიაღწიეს საფრანგეთში, მოახდინეს საერთაშორისო საზოგადოების დათრგუნვა, ისინი გააგრძელებენ ამ შეტევებს და თუ დღეს მოხდა მაგალითად ტერაქტები და შეტევის, ასე ვთქვათ, იერიში მიიტანეს პარიზზე, ხვალ შეიძლება ეს აღმოჩნდეს სხვა ქალაქი. კი, მოსალოდნელია, როგორც მე ინტერნეტში წავიკითხე, დაახლოებით 10 ევროპული ქვეყნის იერიში მიზანში. კი ბატონო. არ ვიცი რამდენად იცით ეს ინფორმაცია, მე დაახლოებით 2 დღის წინ გავიგე, რომ ამ ტერაქტის შემდეგ საფრანგეთმა მოახდინა ლიკვიდირება დევნილთა თავშესაფრის. რამდენად მიესალმები ამ ფაქტს? რაც შეეხება ამ დევნილთა თავშესაფრის ლიკვიდირებას, სუსტი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ გუშინ გავრცელდა დამატებით ინფორმაცია, რომ მოხდა თავდასხმა სირიელ დევნილთა თავშესაფარზე, გადაწვეს სამწუხაროდ ეს თავშესაფარი. ეს არის სამწუხაროდ გარკვეულწილად რადიკალური ძალების მიერ გაკეთებული, ასე ვთქვათ, ფაქტი და მოქმედება. რამდენად მიესალმები? ბუნებრივია, ამას არ მივესალმები, ვინაიდან ყველა სირიელი დევნილი ნამდვილად არ არის ტერორისტი, მაგრამ ISIS ამ შემთხვევაში ძალიან კარგად იყენებს აი ამ დევნილთა ნაკადს, რომ თავიანთი ტერორისტები მოხვდნენ სხვადასხვა ევროპის სახელმწიფოში.
შესაბამისად მე ნამდვილად არ მივესალმები და კატეგორიულად მოვპირიქით იმ ფაქტს, რომ მოხდეს დევნილთა შესაფრებზე თავდასხმა და მათი დარბევა. ნამდვილად მიუღებელია ეს ჩვენთვის და დემოკრატიული სამყაროსთვის, მაგრამ აუცილებელია იმ პრევენციული ღონისძიებების გატარება, რასაც საფრანგეთი უკვე ატარებს და ჩემი ასე ვთქვათ დილის მონაცემებით უკვე 7 ტერორისტი იყო დაკავებული, როგორც საფრანგეთში, ასევე სპეცოპერაცია დაიწყო ბელგიაშიც. უბრალოდ დიდი შანსია იმის, რომ ეს ერთ-ერთი მაპროვოცირებელი გახდეს. ნამდვილად ამას შეიძლება გამოიწვიოს აგრესია თვითონ არა მხოლოდ ტერორისტებში, არამედ უკვე აქ არის ამას შეიძლება ხელი შეუწყოს და ასე ვთქვათ მოამზადოს რელიგიური დაპირისპირებაც კი. ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში, როდესაც მოხდა ტერაქტი, სულ ყოველთვის ვამბობთ, რომ ტერორიზმს არ აქვს საზღვრები, ტერორიზმს არ აქვს რელიგია. შესაბამისად მიუღებელია ამ შემთხვევაში ერთი ეთნიკური ჯგუფის კონკრეტულად ამ შემთხვევაში სირიელებზე თავდასხმა, ვინაიდან ისინი ამ შემთხვევაში udანაშაულო მსხვერპლი არიან. ტერორიზმს აქვს იდეოლოგია. მინდა გავხსენოთ 7 იანვრის ტერაქტიც, რაც კვლავ საფრანგეთს უკავშირდება. როგორ შეაფასებთ ამ მოვლენებს და ბუნებრივია ეს ორი ტერაქტი ერთმანეთთან გარკვეულწილად რაღაც კავშირშია და რამ გამოიწვია ყველაფერი ეს? არის თუ არა ფრანგი ხალხი ამ შტაბში? რა თქმა უნდა, ორივე ტერაქტი არის კავშირში, ვინაიდან ორივე ტერაქტის ასე ვთქვათ ორგანიზატორი არის ISIS, როგორც უკვე აღნიშნეთ, 7 იანვრის ტერაქტს რაც შეეხება, ეს იყო თავდასხმა რედაქციაზე, Charlie Hebdo-ს რედაქციაზე და ეს შეიძლება შეფასდეს თავისუფალ სიტყვაზე თავდასხმას. რაც შეეხება არის თუ არა ფრანგი ხალხი დამნაშავე ამ ვთქვათ პროცესებში, მე ვიტყოდი გადაჭრით რომ არა. პირველი იმიტომ რომ ყოველ რედაქცია იქნება ეს ტელევიზია თუ სხვა მედია საშუალება, მას აქვს დამოუკიდებელი ქმედების უფლება. შესაბამისად, ასე ვთქვათ, იმ გარემოში, სადაც არსებობს სიტყვის თავისუფლება, ბუნებრივია Charlie Hebdo-ს ჰქონდა, ასე ვთქვათ, კარიკატურების დაბეჭდის საშუალებას და უფლებაც. და მე არ ვთვლი იმას, რომ ამ შემთხვევაში ფრანგი ხალხია დამნაშავე და ამის გამო მათ, ასე ვთქვათ, მსხვერპლით უნდა იგოთ პასუხი. გიორგი, არის რაღაც საზღვრები, ხო? როდესაც ერთი ადამიანის უფლება მთავრდება, იქ იწყება სხვის ან პირიქით. სამწუხაროდ ვერ დაგეთანხმები ამ ფაქტში, იმიტომ რომ არის კატეგორია ხალხის, რომელსაც რეალურად რელიგიის და რწმენის გარდა არაფერი არ გააჩნია. მე მინდა ესეთი კითხვით გადმოვიდე შენთან, ანუ რეალურად ევროპაში არ არის თვალ სახარბიელო სიტუაცია ამ მხრივ, ანუ ტერაქტების სერია იწყება და როგორც ჩვენ გვახსენეთ, ეს არის დასაწყისი. რითი შეიძლება რომ საქართველო დაზიანდეს, ან რით შეგვიძლია დავეხმაროთ ჩვენ ევროპას და რა შეიძლება ჩვენი იგივე წუხარების გამოთქვით ან რაღაც გარკვეული ზომების მიღებით რა დადებითი შედეგი შეიძლება საქართველოს გამოიღოს? ბუნებრივია ჩვენ ვიყავით სოლიდარული და დღესაც ასე ვართ და ამას ადასტურებს დღეს განვითარებული მოვლენები ქვეყანაში. რაც შეეხება ჩვენს ასე ვთქვათ საქართველოს დახმარებას, ჩვენ ბუნებრივია ერთადერთი მხარდაჭერა შეგვიძლია ეს პოლიტიკური მხარდაჭერა და თუ საჭირო გახდება, ბუნებრივია საქართველოს შეძლებს ასე ვთქვათ ანტიტერორისტულ სპეცოპერაციებში ჩართვას. ამის მაგალითი უკვე გვაქვს ISAF-ის მისია, რომელიც გასული წლის დეკემბერში დასრულდა და საკმაოდ წარმატებული მისია იყო და თუ საერთაშორისო თანამეგობრობაც დასჭირდება საქართველოს გვერდით დგომა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა გავუწიოთ მათ დახმარება. რაც შეეხება მეორე საკითხს, რამდენად დაგვაზარალებს ეს პროცესი, თქვენ იცით, რომ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი მიმდინარეობს, მაგრამ მე არ ვთვლი, რომ ამ ასე ვთქვათ ტერაქტებმა ეს პროცესი უნდა დააზარალოს. ვინაიდან დევნილთა აკადემია, რომელიც თუნდაც აი სირიიდან და ახლო აღმოსავლეთიდან მიდის ევროკავშირის ქვეყნებში, არ გადის საქართველოზე. საქართველო არის ის პოსტსაბჭოთა სივრცე, რომელსაც ეს პრობლემა თითქმის ასე ვთქვათ არ ეხება და ჩემი აზრით ის რომ ამ პროცესმა ხელი შეუშალოს ვიზა ლიბერალიზაციის პროცესს გამართლებელი იქნება. გიორგი, როგორ ვფიქრობ, შეიძლება თუ არა რომ ჩვენი ეს სოლიდარობა და მხარდაჭერა, რომელიც რეალურად ძალიან ესე ვაკუუმშია მოქცეული და საპასუხოდ ჯერჯერობით არაფერი არ მიგვიღია, გამოიხატება ჩვენი სოლიდარობა რაღაც Facebook-ის პოსტებით, იგივე საფრანგეთის დროშის სფერებში, სხვადასხვა შენობების განათებით. შეიძლება თუ არა რომ ამან გააღიზიანოს ტერორისტები? ალბათ ეს ნაკლებად გააღიზიანებს ტერორისტებს, იმიტომ რომ მათ სხვა დაინტერესების სფერო აქვთ. ნუ ბუნებრივია ჩვენ ვაკეთებთ ამას ჩვენი ნებით და არ ვფიქრობთ იმაზე ეს ვის გააღიზიანებს და
ბუნებრივია ამაში ხაზს ვერავინ შეგვიშლის. ეს არის ჩვენი ნება, რა პოსტსაც გვინდა იმას გამოვაქვეყნებთ თუნდაც Facebook-ზე. მე ნაკლებად ვფიქრობ, რომ მაინც და მაინც ეს ფაქტი, ასე ვთქვათ, გააღიზიანებს ტერორისტებს და ამის შემდეგ გავხდებით, ვთქვათ, თავდასხმის ობიექტები. მხოლოდ ეს ფაქტი ეს მაგრამ რა შეეხება ჩვენს სოლიდარობას, უნდა აღინიშნოს ის, რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ, ასე ვთქვათ, Facebook პოსტები, ზოგადად ეს არის, ასე ვთქვათ, რიგითი მოქალაქის მხრიდან გაწეული სოლიდარობა, მაგრამ გახსნილია იგივე საფრანგეთის საელჩოში თუნდაც სამზივნის წიგნი, აქაც შეიძლება მივიდეს მოქალაქე და ასე ვთქვათ, თავისი წუხარება გამოთქვას და მიუსამძიმროს ფრანგ ხალხს და სხვადასხვა ასე ვთქვათ, საერთაშორისო მექანიზმები გვაქვს, იგივე საქართველოს მთავრობამ უკვე საფრანგეთის ხელისუფლებას გაუგზავნა შესაბამისი წერილი და მუდმივი კომუნიკაცია მიმდინარეობს. აგრეთვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მოუხადო საქართველოს ელჩს საფრანგეთში ქალბატონ ეკა სირაძე დელონეს. ეს ელჩი ნამდვილად 24 საათის განმავლობაში მუშაობდა აი ამ ურთულეს პერიოდში და ნამდვილად ოპერატიულად და გესაულად შეასრულა თავისი საქმე. ნამდვილად დასაფასებელია. გიორგი, ესეთი ძალიან მართლა საინტერესო სიტუაცია შეიქმნა 13 ნოემბრის შემდეგ. Facebook-ზე რაღაც საოცარი ქაოსი იყო, მითქმა მოთქმა, ქართველები დაუპირისპირდნენ ფაქტიურად ამ ფაქტის გამო ერთმანეთს. როგორ შეაფასებდი ამ მოვლენას? ნამდვილად სამწუხაროა, როდესაც გარკვეული სოლიდარობის გამო ჩვენ შემდეგ დაუპირისპირდებით ერთმანეთს და გარკვეული ასე ვთქვათ აჟიოტაჟი გამოიწვია, როგორც ვიცი, აი საფრანგეთის დროშის ფერის დაყენება პროფილის სურათზე. სამწუხაროა ეს, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენ, ანუ საქართველოს მოქალაქეს გვაქვს უფლება გამოვხატოთ სოლიდარობა საფრანგეთის მიმართ და რა ფორმით გავაკეთებთ ამას, ეს არის ჩვენი ნება აბსოლუტურად. ამაზე დავა ჩემი აზრით აი ამ ეტაპზე, როდესაც არის სამხელამსხვერპლი, ასეთი დანაკარგი, ნამდვილად თავზადაცემულია ევროპა და საფრანგეთი დღესაც, მიუხედავად იმისა, რომ ეს ქვეყანა ესეთ დასუსტებულად არ გამოიყურება, ჩემი აზრით არც არის და ჩემი აზრით საქართველოს მხრიდან ეს არ არის, ასე ვთქვათ, კარგი საქციელი, რომ ერთმანეთს დაუპირისპირდეთ აი სოლიდარობის ფაქტის გამო. ამას უბრალოდ რეალური საფუძველი არ აქვს. უშუალოდ თქვენი კოალიცია რა საქმიანობდა ამ 3 დღის განმავლობაში? ამ 3 დღის განმავლობაში პირველი რაც ჩვენ გავაკეთებთ მეორე დილას ამისი განცხადება, გაკეთდა კოალიციის მხრიდან საერთო განცხადება და ცალკეულმა ასე ვთქვათ სამივე ორგანიზაციამ კიდევ ცალკე გაავრცელა განცხადებები ამავდროულად. ჩვენ ბუნებრივია ის რაც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, მაგალითად უახლოეს მომავალში გეგმავთ დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრას, ბუნებრივია აქაც დავგმავთ ჩვენ ტერორიზმს და ამ საკითხებს ყველაფერს ერთად განვიხილავთ. დამატებით შესაძლებელია რომ გაკეთდეს ის ახალგაზრდული პროექტები, რომლებიც მიეძღვნება ამ საკითხებს, მაგალითად დისკუსია, სხვადასხვა ღონისძიება, შეიძლება გაკეთდეს გამოფენაც, ამაზე რა თქმა უნდა მომდევნო დღეებში კიდევ უფრო ვიმუშავებთ და დავკონკრეტებით და საზოგადოებისთვისაც გახდება ცნობილი. ბუნებრივია ჩვენ მთლიანად კოალიციის თითოეული წევრი ისევ და ისევ კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ვართ სოლიდარულები ფრანგი ხალხის მიმართ და გამძლეობას უსურვებთ მათ. გაქვთ თუ არა რაიმე სტრატეგიული გეგმა, მოკლე მაინც როგორ შეიძლება ვაღვქვათ ტერორიზმი? რა ბერკეტებით შეიძლება ვებრძოლოთ მათ? ჩვენ მე ესე აღვიქვა, რომ მათ იმდენად დიდი ფანტაზიის უნარი აქვთ, რომ რეალურად ჩვენ მათ ვერ შევძლებთ უბრალოდ, რომ შევბრძოლოთ ესეთი რაღაც ძალებით, რაღაც ცოტა სხვა ძალები აქვს, ფსიქოლოგიური და მორალური ალბათ შესაძლებელი. თქვენ როგორ ხედავთ ამას? ნამდვილად რთულია ტერორიზმთან ბრძოლა როგორც ასეთი, ის ჩვენ რასამთავრობო სექტორს კი არა, უბრალოდ დიდ სახელმწიფოებსაც და სახელმწიფო სტრუქტურებსაც ძალიან უჭირთ. მაგრამ ერთადერთი გზა, რასაც ჩვენ ამ ეტაპზე საჭიროდ მივიჩნევთ და აუცილებლად, ეს არის საზოგადოების ინფორმირება ისევ და ისევ. საზოგადოება უნდა იყოს მზად ამ საფრთხისთვის და საზოგადოება უნდა აცნობიერებდეს იმას, თუ რას წარმოადგენს ტერორიზმი, რომ მაგალითად ჩვენი რომელიმე ჯანსაღი საზოგადოების წევრი არ შეუერთდეს ამ თუ იმ ტერორისტულ დაჯგუფებას. თუ ჩვენ ამის პრევენციას მოვახდენთ, დამერწმუნებთ, რომ გარკვეულწილად საფრთხის აღმოფხვრასაც შევძლებთ, მაგრამ როგორც ასეთი ტერორიზმის ბოლომდე აღმოფხვრა არის შეუძლებელი ჩემი აზრით. ვინაიდან ამის დამადასტურებელია ისტორია, არაერთი ტერორისტული ორგანიზაცია იქნებოდა, ტერორისტული ორგანიზაციებს ნამდვილად არ აქვთ ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტები, როგორც მაგალითად ჩვენ, შესაბამისად გადიოდა დრო და ეს ტერორისტული ორგანიზაცია ყოველთვის სუსტდებოდა და დაშლის პირას მიდიოდა. იგივე გავიხსენებ ალ-ქაიდას, რომელმაც
2001 წლის 11 სექტემბერს განახორციელა თავდასხმა ამერიკის შეერთებულ შტატებზე, ყველას კარგად გვახსოვს ეს ფაქტი, მაგრამ გავიდა წლები და დღეს ალ-ქაიდა აღარ არის მოწინავე ტერორისტული ორგანიზაცია. ეს იმიტომ, რომ ტერორისტულ ორგანიზაციებს არ აქვს მკაფიო ფუნდამენტური ინსტიტუციები, როგორც მაგალითად დემოკრატიულ სახელმწიფოებს. ასე რომ ჩვენი ერთადერთი ასე ვთქვათ გზა, რომელსაც შეიძლება გავყვეთ, ეს არის ისევე დემოკრატიული ინსტიტუტების მაქსიმალური გაძლიერება, საზოგადოების ინფორმირება და მობილიზება. ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო იყო თქვენი ახალგაზრდული შეხედულებები ამ თემასთან დაკავშირებით. ეს იყო გადაცემა ეპიცენტრი, მე კი მისი წამყვანი სტალიშვილი. მადლობა მომავალ შეხვედრამდე.